ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს მეგობრებს, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვისაც გაუზიარე ამ ხნის განმავლობაში, ამ ბოლო ერთი თვის თუ თვენახევრის განმავლობაში ეს ძალიან მოკრძალებული იდეა და მქონდა აბსოლუტურად დადებითი პოზიტიური გამოხმაურებები. თავის სათაურშივე იტევს შინარს ერთმნიშვნელოვნად. დიახაც სამეგრელოს ხმა, დიახაც სამეგრელოს თითეული მოქალაქის და მოსახლის ხმა, თითეული თქვენგანის ხმა ძალიან ძლავრად უნდა გუგუნებდეს ყველა მიმართულებით და უნდა იყოს მიწვდენილი ხელისუფლებასაც, საზოგადოების ყველა ჯგუფს, ყველა ჯგუფთან მიმართებაში და ეს ხმა უნდა იყოს შესმენილი ასევე ყველას მიერ, ყველგან და ყოველთვის. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვისაც გაუზიარე, მე ესე მივდიოდი ყველასთან, იმ ადამიანებთან, რომლებსაც ახლა ჩამოვთვლი და რომლებიც უკვე გახდნენ დარბაზის წევრები. აქ ბეჟან მახსენა დარბაზის წევრი კი არ არის 400 ადამიანი. 400 ადამიანი გახდა მოძრაობის წევრი ჯერ ამ პირველ ეტაპზე. დარბაზის წევრი არის 20 თუ 25 ადამიანი, ჩემთვის ძალიან ძვირფასი. მთელი სამეგრელოსთვის ძალიან ძვირფასი. სასახელო ადამიანები, მაგრამ ეს სია დახურული არ არის. მე ამ ადამიანებთან მივედი, ვისაც ახლა დავასახელებ და ვაპირებ ძალიან ბევრთან კიდევ მისვლას. მივედი და ვკითხე. ფიქრობ ესე, მაქვს ესეთი იდეა, მაქვს თუ არა უფლება რომ თქვენთან ერთად გავიარო ეს? მაქვს თუ არა უფლება რომ ჩვენ მაქვს თუ არა უფლება რომ საზოგადოებამ ახალი თამამი ნაბიჯები გადავდგათ 1 ოქტომბრის შემდეგ შექმნილ ახალ რეალობაში, რომ ან არ განმეორდეს ის რაც ხდებოდა ადრე? მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა და დღესვე გითხრა დარბაზის უკვე ამ ეტაპისთვის წევრები, ჩემი უძვირფასესი ადამიანი ჩვენთვის ქალბატონი მადონე ხარებავა, ბატონი ლევან ბეჭვაია გახლავთ დარბაზის წევრი, ძალიან წუხვარო სიმონ პეტრედისი, ჩემი ძალიან კარგი თანამოაზრე და ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა, დღეს თბილისში არის და აქ არ ბრძანდება. ჩემი ბატონი ჯამბულნაჭყები აქ არის და ბოდის უხდი რომ დარბაზის წევრებმაც ვერ მოიპოვეს ადგილი. ქალბატონი იზო გორგაძე, ჩვენი განათლების სფეროს შესანიშნავი წარმომადგენლები, ბატონი სერგო კვარაცხელია, ჩემი ჩვენთვის ყველასთვის ძალიან სასახელო ადამიანი, იცით განსაკუთრებული სიყვარულის კონე ჩვენთვის ყველასთვის სფეროს და სფეროდან, ქალბატონი ნანა ქირია, ცნობილი პედაგოგი და გერმანისტი, ჩემი ბატონი მალხაზ ნადარაია, ქალბატონი თეა გაბელაია, ქალბატონი დოდუ კიკალიშვილი, გამოჩენილი მართლა სასახელო მასწავლებლები, ჩემი მეგობარი ლეკო ბეჭვაია, რომელიც ერთმნიშვნელოვნად ჩემი თანამოაზრეა სწორედ ესეთი მიდგომების დაკვირვებაში და განხორციელებაში, ბატონი პატასოთ კილავა, ძალიან კარგი იურისტი, ბატონი ილუშა მეუნარგია, სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების ძალიან დიდი ინტერესი, ქალბატონი ჯიტა გულუა, ჩვენი იურიდიული ცნობილი ადვოკატი, ძალიან ღირსეული ვამაყობ რომ ამ ადამიანებისგან მივიღე ერთგვარი კურთხევის მაგვარი უფროსი თაობის წარმომადგენლებისგან. მე მხოლოდ რამდენიმე მათგანს, რომლებიც ამ ეტაპისთვის არიან დარბაზის წევრები, ბატონი მებრძოლ ჭკადუა, ბატონი სარდან ბერულავა, აი ესეთი სერიოზული ცხოვრების გზა გამოვლილი ადამიანები, ქალბატონი მედია თორია, ჩემი მეგობარი და ძალიან სერიოზული ახალგაზრდა მოღვაწე არასამთავრობო სექტორში, ჯუა შერხობელი ახალგაზრდობის წარმომადგენელი, ასევე ჩემთვის ქალაქელებისთვის, ჩვენი თაობისთვის მისაღები ნუკრი ესართია, თემურ ჭანტურია, ჩემი ბატონი შუკო ჯიქია, წარდგენა არ სჭირდება, ცნობილი ექიმი ბატონი ზაზა ანდრიაძე, მურთას პიფია, ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები, ჩემი უძვირფასესი და ძალიან დასაფასებელი მეგობრები, მურთაზი ელგუჯაძი მცეიშვილი, ქალბატონი დოდო ცკვიტაია, ბატონი ბესოროგავა, ქალბატონი ეკა მაჭავარიანი, ძალიან საინტერესო ადამიანი და ახალგაზრდა მოღვაწე, ჩვენი არასამთავრობო სექტორის ელგუჯა თოდუა, კახა ახალაია და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ ადამიანებს, რომლებთანაც ერთად ეს თვენახევარი გავიარე, ძალიან სერიოზული რჩევები მივიღე, ძალიან სერიოზული კონსულტაციები და ამის შემდეგ უფრო ნათლად ჩამოვაყალიბე ის საქმელი, რაც მინდა უთხრა საზოგადოებას. ძალიან უწყინარი იდეა, არანაირი პოლიტიკა, აბსოლუტურად აპოლიტიკური ერთმნიშვნელოვნად. დღეს ძალიან ბევრი კითხვა ისმის, ხო არ არის თენგო თეგის გუშია, რომელიმე არც ერთი პარტიის წევრი არა ვარ, მე ერთმნიშვნელოვნად გეტყვით სიმართლეს, რომელ მიმართულებებს შეიძლება უჭერდე ზოგადად პოლიტიკურ აზროვნებაში მხარს და ეს ჩემი პირადი უფლება არის, მაგრამ მე ამას ვერავის ვერ მოვახვევ თავს, დარბაზში მე შეიძლება მქონდეს როგორც ერთ-ერთ წარმომადგენელს დაფუძნებელს ან დარბაზის წევრს ჩემი შეხედულებები, მაგრამ ამ დარბაზის კარები ღია არის აბსოლუტურად ნებისმიერი პოლიტიკური, ესე ვთქვათ, მიმდევრობის ადამიანისთვის. პირველი და მთავარი რაც ჩვენ საზოგადოებას აკლია, რაც გადაიტანა და დაემართა სამეგრელოს ბოლო 9 წლის განმავლობაში, საზოგადოება ძალიან ამაღლებული განწყობით შეხვდა წინა ხელისუფლების მოსვლას. საზოგადოებამ მისცა ძალიან დიდი ავანსი წინა ხელისუფლებას მოქმედ სამოქმედოდ და ძალიან დიდი შანსი
ფართო მასშტაბიანი რეფორმების განსახორციელებლად. მაგრამ საზოგადოებამ ვერ გათვალა და ხელისუფლებამ სწორედ ამით ისარგებლა. საზოგადოებამ თავშივე ვერ გათვალა, რომ ძლიერი საზოგადოებრივი კონტროლის გარეშე, მხოლოდ აპლოდისმენტებით, მხოლოდ ეიფორიულ განწყობაზე ხელისუფლების მიღებით ეს ხელისუფლება შემოუბრუნდებოდა სწორედ საზოგადოებრივ ინტერესებს აზიანებს. ჩვენ არ გვინდა წარსული შეცდომების გამეორება. 1 ოქტომბერი არის ჩემი ამოსავალი. პირადად ჩემთვის 1 ოქტომბრის მონაპოვარი, როგორც ვიკი რიგითი მოქალაქეთვის. მე არავინ არ მომთხოვოთ რაღაც პოლიტიკური ესე ვთქვათ პლატფორმის საკითხები. მეც ერთი თქვენნაირი, დიახ, რიგითი ადამიანის ამპლუაში მინდა ვიმოღვაწეო. მაქვს პოლიტიკური გამოცდილება, გამოვიყენებ მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებრივ სექტორში საზოგადოებრივი აქტივობების განსახორციელებლად. საზოგადოებამ უნდა ითამაშოს გადამწყვეტი როლი იმაში, რომ ხელისუფლება მსლიოს ცნუნებებს. ნებისმიერი ხელისუფლება არის პოტენციურად განწირული იმისთვის, რომ საზოგადოებრივი მოდუნების, საზოგადოებრივი აზრის მოდუნების ფონზე პირდაპირ თქვათ გაფუჭდეს და უღალატოს ხალხის ინტერესებს. არც ერთი ხელისუფლება ამისგან დაცული არ არის. მე გეუბნებით, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილმა შექმნა აბსოლუტურად ახალი ვექტორი ქართულ საზოგადოებრივ აზროვნებაში. თავარი ვექტორი, თავარი მესიჯი. ვინც არ ეძებს კრიტიკას და ოპონენტს, ის არის საკუთარი თავის მტერი. საზოგადოებრივი კონტროლი უნდა იყოს ის მთავარი ფილტრი, რომელიც ყოველდღიურად 24 საათიან რეჟიმში უნდა გაიაროს ხელისუფლებამ, რომ ხელისუფლება მიხვდეს საქართველოში საბოლოოდ ერთ რამეს. ის არის ჩვენი მსახური და არა პირიქით. ჩვენ ვქირაობთ მას. წარმოიდგინოთ ესეთი მაგალითი. ყავდეთ სახლში მოსამსახურე და ერთ-ერთი დღე შეამჩნიოთ, რომ ის თქვენზე უკეთესი მანქანით დადის, თქვენზე უკეთ ცხოვრობს, თქვენზე უკეთ აცვია. უნებრივია ჩნდება კითხვა საიდან, როცა მე მას უხდი მოკრძალებულ ჯამაგირს და ის აძლევს თავის თავს ამის უფლებას, იქ რა თქმა უნდა რაღაც არაჯანსაღ მოვლენებთან შეხებაში იქნება, სხვანაირად ის ამას ვერ შეძლებს. სწორედ ამ მდგომარეობაში უნდა ყავდეს ჩვენ ხელისუფლება, რომ დავიცვათ 1 ოქტომბრის გამარჯვება. დია ხელისუფლება აქეთ უნდა შემოგციცინებდეს თვალებში მოსახლეობას და არა პირიქით. აქეთ უნდა ერიდებოდეს. ეს არის უდიდესი ტვირთი. ხელისუფლება არ უნდა იყოს ვინმესთვის ტკბობის საგანი, ვინმესთვის რაღაც კომფორტის და ფუბუნების საგანი. ეს უნდა იყოს უმძიმესი ტვირთი და ძალიან უნდა ეძნელებოდეს ადამიანს, თუ ძალიან ძლიერი პატრიოტი არ არის, თუ ძალიან მაღალი ცოდნა არ აქვს, თუ ძალიან მაღალი გამოცდილება არ აქვს, უნდა უჭირდეს კი არ უნდა უხაროდეს ხელისუფლებაში წასვლა. დიახ, პასკალი ამბობდა: თავმდაბლობა სხეულის ნამუსია. და ჩვენ ძალიან ბევრი გვინახავს და ვხედავთ, მაპატე და პახოთ, კაი, მანერა მოძრაობის ეცვლება ზოგჯერ თანამდებობაზე, როცა უღირსად მოხდებიან ადამიანები და დაბრული მინებიდან უყურებენ საზოგადოებას. საზოგადოება ამას რო არ მოითმენს, მაშინ წავა წინ საზოგადოებრივი პროგრესი და მაშინ იქნება ხელისუფლებაც დაცული. ძალიან მოკლედ ჩამოვაყალიბებ. მიზანი ამ ორგანიზაციის არის ერთი რამე: საზოგადოება იყოს დაცული ინსტიტუციებისგან, ანუ სახელმწიფო ორგანოებისგან, რომ ვერავინ ვერ გაუბედოს საზოგადოებას თავისი ინტერესების მოხვევა და პირიქით ინსტიტუციებიც, ანუ ხელისუფლებაც საზოგადოებამვე დაიცვას. ანუ როგორ? რომ არ მოდუნდება საზოგადოება, ხელისუფლება იმუშავებს საღად. ხელისუფლება დაამკვიდრებს ჯანსაღ მიდგომებს. ხელისუფლება მუდმივად ანგარიშს ჩააბარებს საზოგადოებას. ესე იგი, მასაჩუსეტის შტატში, აი კარგი იქნება თუ პედაგოგები მერე ბავშვებს გაუზიარებენ ერთ რამეს. ერთი ბესელერი წავიკითხე ამას წინათ, მაია კალანდიასთან თეატრში იყო ჩამოსული რადარამი, ძალიან სერიოზული ორგანიზაცია და მასაჩუსეტის შტატის სტუდენტმა გამოიგონა არა ტრადიციული საათი. მაგვიძარა უბრალოდ. ჩვენ ხო ხმაროთ მაგვიძარას ვია დაი ჩვეულებრივ აჭერ ხელს და ну მერე შეიძლება დააჭერდა კიდე გააგრძელო ერთი 5-10 წუთით. ადამიანის ბუნებაა ესეთი, მაინც დილის ძილი ძალიან ტკბილი არის და გააგრძელო ძილი. მან გამოიგონა სულ სხვანაირი საათი, აბსოლუტურად არაორდინალური. აჭერ ამ საათს ხელს, ის واردება და მერე მთელ ოთახში დარბის და იძულებული რა ხო ხარ რომ გამოედევნო და მთელ ოთახში უნდა ირბინო რომ გააჩერო რა საქმე. აი ეს როლი უნდა შეასრულოს, ამ საათუკას როლი უნდა შეასრულოს საზოგადოებამ ხელისუფლებისთვის. ჩვენ არ მივცემთ სამეგრელოში ამის პრეცედენტს შევქმნით. აი ეს უბრალო ადამიანები ჩემი ჩათვლით ხელისუფლებას, რომ ერთი ხელის მოსმით დაგვაჭიროს ამ საათზე როგორც კი გამოგვიძებას გამცდელობა გვექნება, დაგვაჭიროს ხელი და მერე ისევ მოდუნდეს და გააგრძელოს ესე ვთქვათ ტკბილი კომფორტი და ასე შემდეგ. ბოლომდე, სანამ პრობლემას არ გადაწყვეტს ჩვენს მიერ დაყენებულს და სანამ
არ გამოგვედევნება და თვალებში არ შემოგხედავს, ამ საათივით ხელში არ დაიჭერ შვენს მოთხოვნას და არ გვეტყვით, რომ აი პრობლემა, რომელიც თქვენ დააყენეთ. Problema გადაწყვეტილია. Დიდი მადლობა შეხსენებისთვის, გამოღვიძებისთვის და ჩვენც რო გადავხდით მადლობას, კარგი ხელისუფლება ხარ შენ, რომ მიხვევი ჩემს მოთხოვნებს და შეასრულე, აი მხოლოდ ეს იქნება საზოგადოებრივი პროგრესი. შეიძლება ძალიან თამამაჭღებდეს და იყოს აბსოლუტურად ახალი განცხადებები, მაგრამ ჩვენ როგორი საზოგადოება გავხდით? ჩვენ ძალიან გვიყვარს ერთმანეთი, მაგრამ თენგოს პრობლემა ცალკე სადღაც იხილება, მალხაზი სადღაც კოფი ბრეიკზე ან იქ თავის მეგობრებთან საუბრობს საერთო პრობლემებზე, ნანა სადღაც, თეონა სადღაც, დოდო სადღაც, გობრონი სადღაც, მაგრამ ერთად ვერ ვიკრიბებით, რომ ეს პრობლემები ერთ დიდ საერთო სატკივრად ვაქციოთ და სანამ ამ ყველაფერს არ შევკრავთ სწორედ საზოგადოებრივ ფორმატში, მანამ ხელისუფლება არ და ვერ შეისმენს ამ ყველაფერს. საჯარო მოხელისთვის, აი დემოკრატია, რა არის ბიძახით დემოკრატია, მაგრამ საჯარო მოხელემ, რომ დემოკრატია თავის ჩემი აზრით ჩვენ გვაქვს ეგეთი ქართული ანდაზა, ჯერ თაო და მერე სხვაო. საჯარო მოხელისთვის უნდა იყოს პირიქით, ჯერ სხვაო და მერე თაო. ეს არის დემოკრატიის პრინციპი საჯარო სამსახურის წარმომადგენლებისთვის. სხვანაირად ვერ გამოვა. თუ საჯარო მოხელე ჯერ იფიქრებს, ჯერ თაო, მერე სხვაო, აი ეს სხვა ძალიან სერიოზულად მოსწონს მარე პასუხს ამ ყველაფერზე. დიახაც მე მოუწოდებ ყველა საჯარო მოხელეს, ჩვენ მოუწოდებ, რომ ჯერ სხვაოზე, სხვაო და მერე თაოთი შეცვალეთ, აი ეს მიდგომა და ეს იქნება დემოკრატიის ძალიან ახლებური და კარგი გაგება. თვითმართველობის რეფორმა, რომელზეც ამ ახალგაზრდა კაცმა ილაპარაკა, იქნება ჩვენი მოძრაობის მთავარი მიზანი. მე მივესალმები სამი დღის უკან სწორედ ამ დარბაზში ჩატარებულ ბატონ შერგელაშვილის, რომელიც არის რეგიონული მართვის და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ჩამოსვლას და მისი ჩამოსვლით ერთგვარი სტარტი აიღო სამეგრელოში და ზუგდიდში საზოგადოებრივი ინტერესის გამოვლენის პროცესმა თვითმართველობის რეფორმის მიმართ. ძალიან გამიხარდა, რომ ზუგდიდელი ძალიან კარგი ახალგაზრდების ერთმა ჯგუფმა უკვე დაიწყო ამაზე საუბარი. მიხარია, რომ ჩემი ორგანიზაციის, ჩვენი ორგანიზაციის ფორმატში ეს იქნება მთავარი საკითხი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი მეგობრები და აკადემიური წრეების გაწარმომადგენლები, ბატონ გობრონიც და სხვებიც, ამ ახალგაზრდა ხალხთან ერთად პირდაპირ ჩემი დავალებით 24 საათიან რეჟიმში იმუშავებენ, თუ როგორი უნდა იყოს ქალაქ ზუგდიდის სტატუსი. მივესალმები, რომ ზუგდიდში ძალიან კარგი ახალგაზრდების ჯგუფი მუშაობს ბიუჯეტის მონიტორინგზე. ანუ აბსოლუტურად ახალი რეალობა შეიქმნა 1 ოქტომბრის დღე. ჩემი მიზანი არის ერთი რამე. არავის არ მივცემ უფლებას ვინმე მიფიქროს ჩემზე, მე პასუხის გაცემა შემიძლია და შეკითხვის დასმა, რომ აი რაღაც თავარი მიზანი არის თუ არა ამ ყველაფრის ერთი რამე, წმინდა საზოგადოებრივი ინტერესებისთვის ბრძოლა, დიახაც. და მე დაგარწმუნებ ჩვენს თვისებებში. მე რიგით თანაშემწედ დაუდგები ყველაზე ახალგაზრდა ადამიანს, რომელიც ნებისმიერ ახალ იდეას გააჟღერებს საზოგადოებისთვის. და ვერასდროს ვერ ჩავთვლი თავს მის კონკურენტად. მე მიყვარს ძლიერი ოპონენტები, ძლიერი კრიტიკა და ძლიერი ადამიანები. მე მეშინია სუსტების, მაგრამ არ მეშინია ძლიერების. არ მეშინია შრომის მოყვარეების, პატიოსნების და განათლებულების. და თქვენ ნახავთ, როგორ გავშლით ჩვენ ამ მოძრაობის მასშტაბებს იმისთვის, რომ ძალიან კარგი ხელისუფლება გვყავდეს. აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა მაიას ხედავაგერ, ყველა დაუპატიჟე ჩე გამგეობიდან ედიშერს ძალიან დიდი მადლობა თოლორაიას, დილით ადრე მოვიდა და გითხრა, რომ თბილისში მიდიოდა და მხოლოდ ამიტომ ვერ დაესწრო აქაურობას. მე ასეთ რაღაცებს ვაფასებ. სწორედ ამ თანამშრომლობის ფორმატ შევქმნით ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებასთანაც, რომ მოყვარეს პირში უძრახეს მომენტით იყოს. მე მინდა ვიმოღვაწევო, ცხოვრობ თბილისში ვიქნები თუ ზუგდიდში, ვიმოღვაწევო რიგითი ზუგდიდელის ამპლუაში თქვენთან ხალხთან ერთად.